მოგესალმებით ძვირფასო მეგობრებო. ეხლა მე ვიმყოფები უკვე თბილისის ზღვაზე ნავში ვზივარ. საღამოს პერიოდში მოკლედ ვითევზავებთ, ნუ შუა დღიდან პრინციპში ვითევზავებთ საღამოს ჩათვლით სპინინგით, ხელოვნური სატყვარების გამოყენებით. რა თქმა უნდა, მომზადებული მაქვს უკვე აღჭურვილობა. Fortner Neo Azuras ბრენდის, რომელიც არის 315 გრამამდე, ნუ ჩემი ვიდეოებიდან კი იცით ეს მოდელი. კოჭა დღეს გამოყენებული მექნება დაივას 2000-იანი XLR-ი, წნული DS 03, რადგანაც მე მაინც ძირითადად ვაპირებ, რომ ქორჭილაზე ვითევზაო, ხოლო ჩემი მეგობარი ზურა ეცდება, რომ დაიჭიროს ქარიყლაპი ან ყარის ატყუარებით. ეს იქნება ტრიალები, ყანყალები, ვობლერები და ასე შემდეგ. რამდენიმე სახის ატყუარას გამოვიყენებთ. Ну, პირველ რიგში მე ძალიან მაინტერესებს აი ასეთ ფერში აქტიური ფერები როგორ იმუშავებს. ნახოთ რა გამოგვივა. გამოყენებული მექნება ესეთი მონტაჟი, რომელსაც ქვია ჯიგრიგი, ანუ კარაბინი. ეს პატარა იმედია კარგად ჩანს. შემდეგ წამოცმული მაქვს მე ნემსკავი თავის სატყუარასთან ერთად, ამ შემთხვევაში უკვე ოფსეტური, რომელიც ბალახს საწინააღმდეგო გამოდების საწინააღმდეგო და 3 გრამიანი ესეთი სიმძიმე გვაქვს ჯიგრიგის ტიპის. მოკლედ დავიწყოთ, აბა გავატაროთ, ვეცდები ესე კამიშებთან ახლოს გავატარო ჩვენი სატყუარა. რამდენიმე გატარება გავატარე, ჯერჯერობით ამ ღია ვერსიაზე ჩარტყმა არ მქონია. ამიტომ მარტივად სტრაფად შევცვალოთ, რადგანაც მე მინდა რომ ბევრი სატყუარა გავტესტო. ესეთი ყუთი მაქვს, ორმხრიანი ყუთი, სადაც ძალიან ბევრი სილიკონის სატყუარა მაქვს მოთავსებული. აქ ძირითადად 2 ინჩიანი ვერსიები მაქვს. ასევე მეორე ყუთიც მაქვს, სადაც შედარებით პატარა ზომის სილიკონებია მოთავსებული. უმეტესობა არის ტანტა, რომელიც გაჩვენეთ ესეთ ვიზუალში არის. მე მაქვს ასევე გამოყენებაში Magic Stick-ები. Magic Stick-ს გაჩვენეთ ხა ზუსტად რომელი მოდელი არის და თან ავარჩიოთ და მინდა რომ ერთ-ერთი ვარიანტი დავაყენოთ, ბარემ გავტესტოთ. აი ესეთი სატყუარა არის Magic Stick-ი. Ну, სხვადასხვა ბრენდში შეიძლება სხვადასხვა სახელი კონდეს. ეს არის კონკრეტულად Super Continent-ის ვერსია. ალბათ დავაყენოთ. ადის დავსვით ქორჭილა. ნორმალური ზომა, არაფერი განსაკუთრებული. კი არა და პატარას კია. უბრალოდ ამ ზომის ქორჭილა საკმაოდ მაგრად იბრძვის რა, აი ძალიან კარგად იბრძვის, ნახეთ. გორი გაბრაზებული ქორჭილა არის. ფოტოები გადავუღოთ და გავუშვათ აუცილებლად. ესეთი პატარა კორტილიუსი წავიდა. დავიჭირეთ კორჩილიუსი. რატო შორის? აა, კარგად იბძვის, მაგრამ არც ისე დიდი ზომა. სხვა შორის, ანუ ამ ზომიდან გამომდინარე, მაგრად იბძოდა, მეთქი რა ხდე? რატო დავიჭირე? რა პატარაა და რა მაგრად იბძოდა? საღო, ნუ თავის თავად ახლა ეს უნდა გაუშვოთ ყველა ვარიანტში. დავიჭირე 5 გრამი. მეგობრებო, კიდე ერთ ცალი დავიჭირეთ. ანუ ამჯერად წესით უფრო დიდი ზომაა. კარგად იბძვის. ო, აი, ой, ო, კარგი ხარ. აი, სუპერ. შედარებით მოზრდილია. კარგი, კარგი, კარგი. აი, ესეთი კორჩილიუსი დავიჭერთ. კორჩილა. აი, ზომა. დადე აიღე. ოჰო, ოჰო, რა კარგი ხარ. კარიკ ეგა ნაპარა პატარა გასაშვებია, მაგრამ ნუ შედეგში არის. აჰა, თან გაძრანებს გავი. კარგი, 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 კარგი. კარგი ეხა. დავიჭირეთ მეგობრებო, მეორე ქარიყლაპია, კიდე ერთი. აა, ესეს დავითა კორტილიუს. უბრალოდ ქარეკლაპივის. ზურა მას დაიჭირა კორტილიუს. ნაპირი და ხავატა ზურა. საკმაოდ ნორმალური ზომაა ხათ შორის.
ნაპირიდან აიქულებს ძალიან საინტერესო. ნაპირთან ახლოს დგას. ვაუ, კარგად. არის დარტყმა? არის. კორჭილა. ისე პატარა. პატარა კორჭილებს. რაზიანი პატარა კორჭილებს. მოკლედ ესეთი ალბათ ძალიან ბევრი დგას ანაპირში. ესეთი კარგი. ესეთი საყვარელი. გაუშვათ მოკლედ. გადავედი უფრო დაბაწონაზე. 2 გრამი ჩებურაშკა დავაყენე. პატარა ნემსკავი და ესეთი ტანტა სუპერკონტინენტის. ესეთი პატარა სათყოა. ну ფერს დავწე რომელი ფერია. აა კიდე ერთი ქორწილა დავიჭრე. ეს რაღაც ცოტა მოზდილს გავს ყოველ შემთხვევაში, მაგრამ არა, აი ძალიან მაგრად იბუძვის და მგონია რომ დიდი ზომაა. ჩებურაშკა დავაყენე რა? ჩებურაშკა მიყენია 2 გრამიანი, კი ბატონო ზურაბ. ესეთი აა თან ნაბრძოლია მეგობრებო, აშკარაც ალბათ ქარიყლაპის ნაკბენი აქვს. დავა. აი უკან ახარეს. გავუშვათ. მოკლედ ამ ტანტამ დღეს ძალიან მაგრად იმშავა, სასწაულებს აკეთებს. მეგობრო, შევცვალე ტანტას ფერი, ესეთი დავაყენე, წავის მწვანე ყავისფერში. აა ესეც ზოგადად კარგი მუშაფერი არის, ამიტომ აკაც ცადოთ. მეგობრებო, დავიჭირეთ საკმაოდ მოზრდილი ქორჭილა მეტალიბზე. აა ესეთი აი ესეთი კორჭილიუსი. ამჯერად მეტალიბზე ყარსატყვარაზე გადავედი. რა და მეორე ჩაგდება და ესეთი კორჭილიუსი. მეტალიბი ეს თვეში მწვანე ჩემ ვიდეოებს უყურებთ. ერთ-ერთ ვიდეოში განხილვა მაქვს მეტალიბების და ერთ-ერთი საყვარელი ფერია ჩემი. იღებ, კაი ბიჭი ხარ. მაგი ზონის კორჭილიუსი. ეს უკვე კარგი ბომბორა. მოკეთ მეგობრებო, დავასრულეთ თევზაობა, გამოვედით. დავიშრება. მე მგონი ცუდი არ იყო რა სიტყვით თქვენ. იმიტომ რომ საკმაოდ ბევრი ქორჭილა დავიჭირე, ну ზომები არ იყო განსაკუთრებულად დიდი, მაგრამ გავერთეთ, რაც თავარია თევზაობაში. ჩვენი დრო ვატარეთ. 2 ქარიყლაპიაც დაждდა ჩვენ სატყვარაზე, ну რომელსაც რა თქმა უნდა არ ველოდი, იმიტომ რომ ძირთადად სილიკონზე როცა ჯიგით თევზაობ, უფრო მეტად თევზაობ მიზამიმართულად ქორჭილაზე, ასე რომ ეგეც ძალიან სასიხარულო იყო. აუცილებლად გამოიწერეთ ჩემი YouTube არხი, აქტიურად ძარიღლაკი და ვიდეოს დალაიქეთ. დაგემშვიდობებით მომთევზობთ. აბა დროებით.